Let's map საჩუქარი. Ui? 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 Ირაკლისთვის. Ah, პირადად ჩემთვის? Პირადად თქვენთვის, კი. აი მე რა არ? კაი ხარ, გამაგიჟო. Სადაზე ხარ? აუ, გამაგარია. დიდი მადლობა შალვოვნას. დიდი მადლობა შეგენაცვალე. შეინახე გაობრთხილე. კი, ანუ აქაც უნდა იყოს ამ შოუში, ამ გადაცემაში შალვოვნას ფოტოს გარეშე როგორ შეიძლება? მეგობრებო, მე ეს უნდა დავდო ახლა ისეთ ადგილას, ეს ფოტო, რომ ყველამ ნახოს. ვინც ჩვენთან ტელევიზიაში იმედში მოვა, ყველამ უნდა ნახოს, რომ აი ეს ფოტო არის აქ. ამიტომ მე ახლა დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ყველას, იმიტომ რომ უნდა გავიდე და შლაგბაუმთან დაცვასთან დავწერო.